ბროწეულის ყვავილები. სოფლის ეზოს ჩიტების ხმა ართობს, ეზოს ბაღს კი ყვავილების სურნელი. ყანებს ირგვლივ გიჟი ქარი ცეკვავს, ბროწეულის ყვავილებით სულელი, მზე ნაწვიმარ ღრუბლებიდან ანათებს, ბროწეულის ყვავილების შრება. ტოტებს შორის კურდღელია ჩიგუში, მაყვლის ძირში ჭინჭრის ჩრდილი ქრება. სოფლის ირგვლივ მთები მოსჩანს დიდი, ბროწეულის ყვავილები ღელავს. ეზოებში ხმაურია ხალხის. ვაზები კი ზურმუხტისფრად ელავს. მოფრენილა ჭრელი ჭიამაია, წითელი ახალები აქვს შავი. ბროწეულის ყვავილები ფრენენ, ქარია თან ქარში მოაქვთ თავი. მეტი ჩარა ყვავილების ცეკვას ზედ მერცხლები დაჰგალობენ სტვენით. თხილნარში კი შაშვი ეძებს ბუზებს. იქ პეპელა მესამე დღის შემდეგ გარდაცვლილა უცნაური სენით.